Украинელი სამხედროები ქალაქ ხერსონის სამხრეთ ნაწილის გარეუბანს მიუახლოვდნენ. Ხუჩაბაც რუსეთმა განაცხადა, რომ ქალაქს დოვებს. Საკვანძო დასახლების, სნიჰურივკის გათავისუფლების შემდეგ, კისლივკიდან გავრცელდა კადრები, რომლებშიც დროშებით ხელში უკრაინის 22 მექანიზირებული ბრიგადის ჯარისკაცები ჩანან. Деокупации შემდეგ პირველი რაც უნდა ჩავატაროთ, გამნაღვითი სამუშაოებია. Окупантები ათასობით ნახსა და აუფეთქებელ საბრძოლო მასალას დოვებენ. Ბევრი მეუბნება, რომ უკრაინის რუსული ნაღმებისგან გაწმენდას 10 წლეულები დასჭირდება. Ჩვენ ამდენხანს ვერ დავიცდით. Расაც მსოფლიოში 10 წლეული სჭირდება, ჩვენ რამდენიმე წელში უნდა შევძლოთ. Тетв сахში განაცხადეს, რომ უკრაინას დახმარების ახალ პაკეტს გადასცემენ. Ჯეიკ სალივანი ამბობს, რომ ახალ პაკეტში გათვალისწინებულია მნიშვნელოვანი საჰაერო თავდაცვითი საშუალებები. Ამავდროულად გრძელდება სამუშაოები უკრაინის ერთ-ერთ ენერგეტიკულ ობიექტზე, რომელიც სარაკეტო თავდასხმის შედეგად ძლიერ დაზიანდა. Მსგავსი იერიშები სერიოზულ ზიანს აყენებს უკრაინის ენერგოქსელს, რაც ელექტროენერგიის მიწოდების შეფერხებას იწვევს. Დედაქალაქ კიევში უკვე ეჩვევიან 12 საათიან გრაფიკს, თუმცა რუსული სარაკეტო იარიშების შედეგად ვითარება სულ უფრო უარესდება, რაც ზამთრის მოახლოებასთან ერთად კიდევ უფრო ართულებს მოქალაქეების ყოფას.